მე მარიამი ვარ. დღეიდან ერთი ახალი ქართული ფილმის გადაღება იწყება სახელწოდებით „ცელქი ბავშვები“, ოპერაცია „ახალი წელი“. გადაღებები დაახლოებით 20 დღის მანძილზე გაგრძელდება, მე კი ამ დროის განმავლობაში ერთი საინტერესო მისია მეკისრება. მუდმივად მოგაწოდოთ ინფორმაცია, თუ რა ხდება გადასაღებ მოედანზე, როგორია სამუშაო პროცესი და რას ფიქრობენ თავად მსახიობები. უფრო ზუსტად კი რა იქნება ფილმის სიუჟეტი, მოდი ამაზე თავად რეჟისორს გავესაუბროთ. მანამდე კი გეტყვით, რომ ეს ფილმი დიდ ეკრანზე უკვე თქვენთვის, მაყურებლებისთვის დეკემბრიდან გამოვა. ესე იგი, დავიწყოთ იდეით რა. იდეა გააჩნდა საპროდიუსერო ჯგუფთან, რომლებმა ჩათვალეს, რომ ესეთი სტილის ფილმის, ამ სტილის ფილმის გაკეთება საქართველოს ბაზრისთვის იქნებოდა ძალიან საინტერესო. გამომდინარე იქიდან, რომ ამ ექშენში საბავშვო საოჯახო ფილმი ჯერ არ გაკეთებულა, თამამად შეიძლება ამის თქვა. ისტორია ვითარდება ორი რთულად აღსაზრდელი ბავშვის გარშემო. ესენი არიან სოფლიოში ყველაზე ცელქი ბავშვები. ფლო. აბა რომელს? ამას თუ? აი ამას, აი ამას, აი ანთებული რომელიც. ანთებულიც არა, ეგ არის ფლო. ეს არის სისტენტი. აი ეს არის სისტენტი, ეგ არა. ეს არის სისტენტი. ეს არის სისტენტი. არ არის, ეს არის სისტენტი. მე ვიცი რომ შენ სისტენტს რაღაცას ეძახი სხვა. ასისტენტი. აბა ეს ძალიან კარგად იცის თქვენ. აი ეს ლინდას ახალია 21. ეს ახალი 21. ეს არის სადაც ბეგის სახი. აჰა. აი ეს არის ზურამენტე ჩაშული ჩვენი რეჟისორი. სახიობები ყავს უნიჭიერესი. ულამაზესი უშენიერესი ნიტა ყავს და ყავს უკა. უკაც ახ არის სადღაც დაარბის და დაიარება. ესენი თავიდან ბოლომდე შევიდნენ როლში და მინდა გითხრათ, რომ საერთოდ ძნელი გამოყვანა აი ვეღარ გამოდიან როლში რა, რომ მიდის მატორი და დაცხედ ბავშვებო, რომ დაცხებენ ვეღარაცა. ერთი კარგი ფილმი, კარგი ბავშვების ამბავია, ძალიან ხალისიანი და ძალიან სახალისო ისტორიებით და ძალიან კარგი ხალხი თამაშობს, გიჟდები იმ ადამიანებზე, ვისთან ერთადაც მუშაობს ეს და ის მე მგონი ძალიან კმაყოფილი გარჩევა და ეგეთი ფილმი არ გადაღებულა ჯერ და თამამად შემიძლია ეს გამოცხადო და ეს უნდა ნახოთ, იმიტომ რომ მომდევნებული ამბავია ძალიან. სად არის მეზაზუნე? აი გო